დაბრუნდით ეთერში სტუმრებთან ერთად, შემოგვიერთდნენ ქალბატონი ნანა ჯანელიძე, ეროვნული კინოცენტრის დირექტორი, ასევე ქალბატონი მაია დანელია, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე. Მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ორ პროექტზე უნდა ვისაუბროთ დღეს, მაგრამ დავიწყოთ 21 საუკუნის ქართული ლიტერატურული ნაწარმოების კინოეკრანიზაციით, რომლის კომისიაც უკვე შედგა. Საზოგადოებამ უკვე შეიძლება გაიგოს, ვინ არიან ეს ადამიანები, ვინ შეარჩევს საბოლოოდ ნაწარმოებს, რომელზეც კინოსურათი იქნება საბოლოოდ გადაღებული. Ვინ არიან ეს ადამიანები და როდემდე აქვთ ვადა პროექტში მონაწილეობის მსურველებს წარადგინონ საკუთარი ნამუშევარი? Ეს არის ექსპერტთა კომისია. Მასში შედიან, მე მგონი, ძალიან სახელოვანი ადამიანები, მე მათ წავიკითხავ. Ეს არის კინორეჟისორი ნანა ჯორჯაძე, ლევან ბერძენიშვილი, რომელსაც ალბათ არ შეიძლება წარდგენა, ლევან თუთფერიძე კინორეჟისორი, დათო ჩუბინიშვილი სცენარისტი და რეჟისორი, ვაჟა გიგაშვილი ცნობილი მწერალი და სცენარისტი, ლელა ოჩეორი ასევე ძალიან ცნობილი კინომცოდნე, ანასაშვილი რეჟისორი და ლექტორი, რომელიც კითხულობს ამერიკის უნივერსიტეტებში და ჩვენთანაც დიადი ფილმები და დიადი ნაწარმოებების ეკრანიზაცია. Და დათო გაბუნია, 8 ადამიანი არის ჩვენს ჟიურიში. Ეს პროექტი მაინც კიდევ ერთხელ მოვყვები, რომ შევახსენოთ რა მაყურებელს, რომ აი ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრთან ერთად და კულტურის სამინისტროსთან ერთად განახორციელეთ ჩვენ. Სულეთ ახალი წამოწყება არის ინიციატივა და ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ნაწარმოებები იქნება აი ეხლა 21 საუკუნეში. Და ჩვენი ერთ-ერთი ასე გამოცანა არის, რომ ქართული მწერლობა მოვიზიდოთ კინოში. ალბათ ძალიან დიდი ტრადიცია არსებობდა ამ თანამშრომლობის, რომ ყველა კარგი მწერალი ეს თანამშრომლობდა კინოსთან. ეხლა ცოტა ჩაიკეტა კინო და დიდი სურვილი იყო ჩვენი, აი ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის და კინოცენტრის, რომ მწერლობა ისე შემოვიდეს კინოში, მიიღოს მონაწილეობა, მათ შემოვხვდეთ ახალი თემები, ახალი სიუჟეტები, ახალი გმირები, ხასიათები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კინო გამდიდრდეს ამითი, რასაკვირველია, ამას გაცილებით მეტი პოსტატობა ჭირდება სხვისი სამყაროს შექმნას, თუმცა ეს ასევე საავტორო კინო არის. Და გამოვაცხადეთ კონკურსი ზუსტად წიგნთან ერთად და ძალიან საინტერესო ჩატარდა, სხვათა შორის პირველი წარდგინება, ხა მაიკო მოყვება ალბათ ამის შესახებ თვითონ. დიდი ენთუზიაზმით ჩაერთნენ გამომცემლები ამ პროექტში, დიდი იყო აქტივობა მათი მხრიდან. 18-მდე გამომცემლებმა გამოხატა სურვილი წარმოედგინათ ნაწარმოებები. ზეპირი პრეზენტაცია ჩატარდა, სადღაც 63 ნაწარმოები იყო წარმოდგენილი და უკლებლივ ყველა საინტერესო იყო. თუმცა ახლა გადაცემის ფორმატი ბუნებრივი არ მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ეს ჩამოვთვალოთ. აქვე შეიძლება აღინიშნოს, რომ ქართული კინოცენტრის ვებგვერდზე არის ეს ინფორმაცია განთავსებული, ასე რომ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ინფორმაცია ხელმისაწვდომი არის სწორედ ამ ვებგვერდზე. რაც შეეხება გამომცემლების ურთიერთობას, ვორქშოპი ჩატარდება სპეციალური, სადაც მათ შეიძლებათ მონაწილეობა მიიღონ, ასე რომ გამომცემლებისა და პროდიუსერებისა და რეჟისორების ურთიერთთანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება. ეს შეიძლება ჩავერთვი, რომ უფრო რაღაც სრულის დაბეშლება შეგექმნათ. ფაქტიურად უმთავრესად გამომცემლები ფლობენ საავტორო უფლებებს. ასე რომ გამომცემლებთან უკვე პროდიუსერები ამყარებენ ურთიერთობას. პირველ ივნისამდე არის აი ზუსტად ეს დედლაინი, ასე ვთქვათ, როდესაც მე ჩააბარებენ პროექტებს. შემდეგ უკვე ეს ძალიან კომპეტენტური ჟური გადაარჩევს, ისე რომ ხუთი პროექტი მივიღოთ საბოლოოდ, ანუ ხუთი სცენარი. Da, ეს ხუთი სცენარი ჩვენს მიერ ითარგმნება ინგლისურად, გაეგზავნება უცხო სცენარის კონსულტანტებს, ისინი გაეცნობიან და ამუშავებენ და 19 ივლისს ჩამოგზავნებიან საქართველოში და ხუთივე მონაწილეს შეხვდებიან, სამი დღის განმავლობაში ექნებათ მათთან ურთიერთობა და სამუშაო შეხვედრები და შემდეგ ჩვენ მივცემთ საშუალებას ამ ასე იგი მონაწილეებს, რომ განავითაროთ თავიანთი სცენარები და 2016 წელს სპეციალურად გამოცხადდება ფილმის დაფინანსება, რომელიც იქნება შექმნილი 21 საუკუნის ქართული ლიტერატურული ნაწარმოების საფუძველზე. თუმცა ჩვენ არაფერს არ ვსურდავთ ის ადამიანები, ვინც არ იღებდნენ მონაწილეობას, თქო და ეხა ჩვენს ამ ვორქშოპებში, ყველას აქვს უფლება რომ იყოს ამაში მონაწილეობა, უფრო ხარისხი არის მნიშვნელოვანი. პრინციპში ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ქართული ნაწარმოები იქნება ქართულ კინოში, გავრცელებულია პრინციპში მოსაზრება, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც არსებობს ქართულ კინემატოგრაფში, არის სცენარის დრამატურგიულად სწორად დაწყობა და სწორად ეს ფორმებით მათ დაეხმარება. ძალიან იმაში, რომ ეს სწორად განავითარა. კიდე ვიცით, ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად მიბმული, რომ ну ეროვნული წიგნის ცენტრი არის ინიციატორი და კულტურის სამინისტრო აგრეთვე რომ 2018 წელს ჩვენ ვართ მთავარი
stumari, de mtavari maskinzeli, Frankfurtis cignis bazrobisa. Ai ce nise șervit sa te trum, es filmi, os amdroiusi suca dam sa debuli, ap aralelurat eronulic, cignis centri, targmis am, natramob, germanule, nazesero, natramob, cartgeba, germanele magrobi, cignește filmit, amuris Frankfurtis bazrobaris. Berinales partneri organizații, asta e o film strumel, imediat mi-o haris hrănșeic, neba, talent didi, de scientific, asparagi, și le bă, gama urcindes. Concursul cu dat rebulia, da, șegutli, alba, trum, ragas, calcoli, surati, și cu natat, arma vidginat. Am dat acte uriari, surata. Și fac, e de vini samde. Și în vera persvert, oșent, hoșio, de să-ți mențe pe jurist, trebuie să reșoreps. Pe urmă, mi-a trăit un dat monat, le-a văzut, mi-a văzut, am tot varic nebe, jurist, ce arăbi. Am tot, n-a hot, nu e zalen de dimolo din el. Agerăm, n-ați armoi bitundat, si o samuțe, pirulie etap, zare, se va interesa. Gada, vedet, meu reproiect, ce romelic, animații ur filme pse heba, da, se vezi, habo și o literatură, se animații at ceves. Am proiectul tot mău, tot mău, urebu. Nu, is, meu nu zalen s-a interesat de cagi proiect, da, isev, cignis, centanete, da, pe tamas. Pe mogul să ne batru arăciule breve să vă șu literatura gamuițeva sa cartuluși, este ghirușeho, magazie, și arici rai, da, zalen cargi ilustrație bitaris, da, hoțili arici cu este textebi, da, ca da, ce în ce am urcevit animația am hrit, da, imis gamul ce în coltul s-a atras de tai bolonțel, da, ce mă vede, animații, proiectul gamitare, da, animații, da, finanțe, pa se ferise autorul animației, da, și într-o și mi-a picat, zalen de dușim și lia, ce în bavșeps, patareps, ai sapăvșu animația, da. Imediat că argi tigne bia, ca mulțumim, ta visi personaje, vitrovi, picretrum, argi tigne bia, personaje, ca tot, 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 animații prin studiu, da, este interes, da, am ilustrații, pentru că mega ugzabim, da, hobby, tot metici, da, m-aș moiețona, este de tocar, mi-am obalu, am uca titun șehteva, da, s-a interesat autorul de gamum cemet, ce neha otrși gvekneva, tigni sahta, nertat, ise vigibe prezentația, am movene s gamum cemet, tarianti, tigni vide, producere, vizde, regisore, vizde, tigni șet, arat genen, am cartul, cartul, sabășul literatura, sunt mulți matau, tarianti personaje, vid, și narsit, da, producere, vid, regisore, vid, am ascultat pe zic, ca da, da, venda, ragați să aici, venda, mai si zbolos, ce am utis, Gerhard Hani, sunt germanele, am studiat probele, deci sunt individual, ce au de făcut, de gata, tot așa, romul, proiectul este gamit, care va fi, visna și ulema, stanem și ulema, de cuți, sunt kinucentri, sunt chartul, am proces și asta, s-a bolit, ce nu e făcut proiecte, ce mai zic neva, am s-a bolit, ce zic neva, dar puțin ne vorbi și el va gaița dicție animație. Celen s-a interesat. Celen din Dima Global s-a interesat să obrisc fiste, ce s-a corobos, unde s-a vaccinat centrum, ce n-i stumre bucan, ca bătă neane genințe, romul seronul, inocentris, directorii, ca hausta, asta, mai e Danelia, cartulit, ignis seronul, centris, directorii, smuat, ghile. N-a hot reclamă, am venit să o cita obrunde bucan.